ბატონი რსაუბრობს როთ საზოგადოება არ არის რამეზე შეთანხმებული. ხონდა რამე მონაცემი მოიყვანოს, რას ეყრდნობა, როცა ამას ამბობს. ენდიამ ჩაატარა კვლევა, რომლის თანახმადაც 57% საქართველოს მოსახლეობის თანახმა ყველა ნარკოტიკული საშუალების დეკრიმინალიზაციაზე. თბილის თუ ავიღებთ, 67% არის თანახმა. 53% თუ არ არის თანახმა, ეს უნდა დავივიწყოთ. 53% არ უნდა დავივიწყოთ. საზოგადოებრივი დისკუსიის საგანი უნდა იყოს, რასაც ვცდილობთ ახლა თუმაცლით. რა შეეხება იმას? რა შეეხება ნაწილს, რომელიც რატო არის მნიშვნელოვანი ეს კანონპროექტი? საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ეფექტურ დოზაზე 400 ჯერ ნაკლები ნარკოტიკის მოხმარებისთვის ადამიანს ესჯება 8-დან 20-მდე ან უვადო პატიმრობა. 400 ჯერ ეფექტურ დოზაზე. Ну, არ ვიცი, რომელ საზოგადოებასთან შეთანხმდება ბატონი, რომ ამის გამო ვიღაცა ციხეში წავიდეს, ან ვისთან შეთანხმდა, მაგრამ ფაქტია, რომ ეხლა ამის გამო ციხეში არის 3000 ადამიანი და ეს 3000-იც რაღაც აბსტრაქტული რიცხვი არ არის. ეს არის ყოველი, აი, იმის კვლევა, ესე იგი, ევროსაბჭოს 2015 წლის კვლევით, ყოველ 3 პატიმარში 1 არის ნარკოტიკული ნივთიერების მოხმარებისთვის და ამას შედიან ადამიანები. ვინც გრამის 100000-ის გამო, იმიტომ რომ არ ქონდა ფული, ყველაზე ისედაც ყველაზე დაჩაგრული კლასი, ჩვენი ქვეყნის ყველაზე დაჩაგრული კლასი, ამის გამო იღებენ უვადო პატიმრობას. მადლობა, უკაცავა. იღებს პასუხისგებლობას. უნდა მოусმინოთ, ესე არ გამოვა ხალხო, ვერ მოვაწევ ზუსტად არცაზე. უნდა დავანქო. შეიძლება დავასრულე ფაზრთან უპასუხებ შოთასას, ასე. გისმენძია, დიახ. დიახ, ანუ რა შეეხება, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პატიმრობა მათ შორის მძიმე ნარკოტიკების შემთხვევაშიც რასაკვირველია, ალბათ და ჩემი აზრითაც არის არაადეკვატურად დიდი ზომის და არალოგიკურად დიდი. გარდა ამისა, თუ არ მარკვევინებთ, მაშინ თქვენი საუბრები ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ ადამიანი ერთვება თავისი პოზიციით, მერე სტუდიაში. მაშინ მე არათანმიმდევრული ეს პოზიცია და თუ გავიგე, მაგრამ მოусმინე და მე ლაპარაკი, ესე არ შეიძლება. უკაცავად მე მოგიწვია და მთელი აუდიტორია თქვენ ხართ. სამი განსხვავებული ადამიანი არის. თქვენ უპირატესობით რომ თქვენ ხართ სტუდიაში და მე არა ვარ სტუდიაში და თუ ამ უპირატესობით აპირებთ რომ ისარგებლოთ, მაშინ მე გეუბნებით, არ არის ჩემთვის პრობლემა, ილაპარაკეთ თქვენ. გისმენძია, დაასრულეთ. ინგა, რას ვაპარაკობ? ესე იგი, რასაკვირველია, სასჯელი ბევრ შემთხვევაში, მძიმე ნარკოტიკების შემთხვევაშიც არის გადაჭარბებული და ამდენი წლით და ასეთი ფორმით არ უნდა ისჯებოდეს, რასაკვირველია, თუნდაც მძიმე ნარკოტიკების მოხმარებელი. მაგრამ საერთოდ არ ისჯებოდეს ასეთ მიდგომაზე ჩვენ საზოგადოებაში ჯერ არ აგვაქვს. ანუ ის ბავშვები, იმ ბავშვებისთვის მნიშვნელობა ეს განვახორციელოთ. ეხლა რა შეეხება იმას, რომ ადამიანები იტანჯებიან ციხეში და ადამიანებს უდებდნენ ნარკოტიკს. ეს ორი ცალკე თემა. ჯერ ერთი ნარკოტიკების ჩადებას და ბიუჯეტის შევსებას რა შეეხება? მე ასე ვიტყოდი, რომ არავინ არ იყო რეალურად ნარკოტიკების ნარკოპოლიტიკის მსხვერპლი. თუ იყო ასეთი ადამიანები, ეს იყო სისტემის მსხვერპლი მთლიანობა. და ეს უნდა თქვა ამ ადამიანებმა და არა ის რომ ნარკოტიკებს უდებდნენ, იმიტომ რომ თუ სისტემა გადაწყვიტა და სისტემას ის ქონდა გადაწყვეტილი ადამიანების დასჯა, უდანაშაულო ადამიანების დასჯა გადმოვა. კარგი. მაშინ ნარკოტიკები არ იქნებოდა, ნარკოტიკები ჩაუდებდნენ სხვა რამეს. არ ჩაუდებდნენ ნარკოტიკებს, ჩაუდებდნენ ასაფეთქებელ ნივთიერებებს, ჩაუდებდნენ იარაღს, ჩაუდებდნენ. ანუ ესე არ შეიძლება, ნარკოტიკები თავისთავად, ნარკოტიკების ლეგალიზაციაც კი რომ მოხდეს, თუ სისტემას დაჭირდება რომ უდანაშაულო ადამიანი ჩასვას ციხეში, ის გამოძებნის მეთოდს რომ უდანაშაულო ადამიანი ჩასვას ციხეში. თავარია ჩვენ. მადლობა, უკაცრავად, გუკა. მე იცით რა არ მესმის, არა, იცით რა არ მესმის, მართლა გულწრფელად გეუბნებით. ამდენი ადამიანი ხართ, ვაცადო, დაანთავროს და მე თქვენ